გამარჯობათ მეგობრებო, მოგესალმებით. მოკლედ საქართველოში ახლა გლოვის დღეები არის და რა თქმა უნდა ახლა ხალხ შეიძლება წესდარიგით არ უნდა ცხელოდეს სხვა მოვლენებთან დაკავშირებით, მაგრამ ერთი რაღაცის თქმა მინდა, იცით? ბიჭო, კიდე ერთხელ ვრწმუნდები რა, ერთ რაღაცაში ვრწმუნდები კიდე ერთხელ, რომ ეს არის ერის ნაწილი არის, ჩვენი გენეტიკური კოდის ნაწილი არის, რომ ჩვენ ცოცხალი ქართველები არ გვიყვარს. არ გვიყვარს ცოცხალი ქართველები, მე ამას ჰაი ჰარალეზე არ ვამბობ, იცით, იმიტომ რომ ყველა თაობაში, ყველა დრო და სივრცეში, ისტორიის ყველა მონაკვეთებში ერთი და იგივე რატო ხდება? რატო ხდება ერთი და იგივე თუ ეს ერის ხასიათს არ ახასიათებს? ამიტომ ჯობია აღიარო ადამიანმა და თქვა ის, რომ ჩვენ საერთოდ ჩვენი ისტორიის მანძილზე გვახასიათებს ესეთი რაღაცა, რომ სიცოცხლეში ადამიანების მიმართ არა გვაქვს შესაბამისი პატივისცემა, არა გვაქვს შესაბამისი მოქმედება, გვაქვს რაღაც შეიძლება ჰაერზე, მაგრამ როდესაც გარდაიცვლება, აი მე იწყება ყველაფერი. აი დღეს რაც ხდება საქართველოში, თბილისში და ზოგადად საქართველოში, ეს ყველაფერი ამის კიდევ ერთი გარდასახვა არის ქართველი ერის ხასიათის რა. ხო, ლაპარაკობ რატო, იცით? სულ სხვა თემაზე მინდოდა საუბარი, მაგრამ მაინც სამ შემოვიდოდი, გადავხედე და აი ვხედავა ესეთ რაღაცეებს რა. გამოხდა თურმე სააკაშვილი და სააკაშვილსაც უნდა თურმე პატრიარქისო დასაფლავებასო დამასწარითო. რამენაირათო, რა უზრუნველყავითო ესო, რომ დიდი მორწმუნე კაცი იყო იგი. ძალიან დიდი მორწმუნე კაცი იყო და სიცოცხლეში ქართულ ეკლესიას და თვითონ პატრიარქს იმხელა პატივს სცემდა, რომ კაცო, რაფერ შეიძლება ახლა იგი არ დაასწროს, ცნობა რა, იგი ციხეში იყოს და არ დაესწროს. ამას მე სხვა რაღაცის გამო ვამბობ და რაც თავში დავიწყე და გავაგრძელებ ეხლავე უბრალოდ. გასაგები ახლა ეს რატოც აკეთებს და აი თუნდაც აი სამბები რაც ხდება თურმე პატრიარქის სურათი უნდა ჩამოკიდონ თურმე პარლამენტთან და ქვემოთ დახედეთ აგერ ეს გულის ამრევ იმას რა ქვია უკრაინის დროშებს და მიმგენს ქვემოთ რა საშინელება და რა საზიზღრობა არის რა ეს არ ვიცი ამას სახელი არა აქვს სიმართლე გითხრათ იცი ჩვენი უბედურება ისაა რომ საქართველოში ცხოვრობს ორი პარალელური საზოგადოება რა ერთია ეს უგუნიდან განათლებულები პოლიტიზირებულები რა ვიცი მეორე შედარებით ნორმალურად მოაზროვნე ადამიანი ვისაც შეიძლება ეწოდოს რომ მსგავს რაღაცეებს ვერ იტანს მაგრამ ამ ნორმალურად მოაზროვნეებში იქეთ ბიძინამადიდებლები არიან კიდე და ეს კიდე ცალკე კატასტროფა არის და რო გადახედავ ახლა ამ წუთში რაც ხდება ტევარა თბილისის ქუჩებში ოდის სადა ქვეყანა პატრიარქის პანაშვიდზე ყველა გლოვობს ყველა დარდშია ყველა ფიქრშია აუ ხელისუფლება თუ ოპოზიცია მომაც ხო ლაპარაკი არა ვქი კიდე ერთხელ გისვამთ ყველას გისვამთ კითხვას აი იმ ხალხსაც ვინც ახლა კისრის ტეხით გარბიხართ იმაში რა ქვია პატრიარქის პანაშვიდზე ეს კაცი რო ამბობდა რომ ქართული მიწა არ გაიყიდოსო მაშინ სად იყავით ეს ხალხი თუ პატრიარქი ასე გიყვარდათ თუ პატრიარქის სიტყვას ასე პატივს სცემდით თუ პატრიარქი თქვენთვის რაღაცას წარმოადგენდა მაინც უნდა მომკვდარი იყო და უნდა გავსებულიყო მთელი თბილისი ახლა ის დასაფასებლად თუ მოდაა უბრალოდ რომ აი მე პანაშვიდზე ვიყავი პატრიარქის და
არ ვიცი მე ამას რა სახელი დავარქვა მეგობარმა დამირეკა გუშინ და ლაპარაკობდით ამ თემებზე და სერბეთის როგორ ვფიქრობ სერბეთის პატრიარქზე დასაფლავებაზე რო ხალხი იყო იმაზე მეტი იქნებაო და მაგაში მეთქი რეკორდს მოხსნით აკაზუხობაში რეკორდს მოხსნით იმიტომ რომ ჩვენ საერთოდ ასე გვახასიათებს აი ესეთი რაღაცები გვახასიათებს იმიტომ რომ დავაჩვენოთ ახლა მთელ მსოფლიოს რომ ჩვენი პატრიარქი როგორ გვიყვარდა თურმე და ცოცხალი რო იყო და სიცოცხლეში როცა რასაც ლაპარაკობდა მისი სიტყვები რას წარმოადგენდა თქვენთვის რას წარმოადგენდა აი კითხვა სვამ აი ესა ფარისევლობა უბრალოდ რა მეტი არაფერი ამის თქმა მინდა და გუშინ თქვი და კიდე ერთხელ გაგიხსენებთ რა კიდე ერთხელ გაგახსენებთ ეს ელჭეტეპეტე კანონებით დაწყებული მიწის გაყიდვით დამთავრებული რასაც ლაპარაკობდა პატრიარქი თქვენ არავის არაფერი არ გაგიგონებიათ არც ქუჩაში გამოსულ ხართ არავინ და არც პარლამენტში ვინც იჯაქით ყველაფერი აღმა მიდიოდით რო გეკითხათ თქვენთვის რომ პატრიარქი თქვენ ახლა მოკვდა და გარბი ხართ ეს ამიტომ არ ეშველება საქართველოს არაფერი სანამ ეს სიყალბე იქნება და რაც შეეხება იმ ისტორიულ და საერთოდ უნდა ვაღიაროთ ჯობია ეს ვაღიაროთ და ვთქვათ დიახ ასე ხდებოდა ყოველთვის ასე მოხდა ერეკლე მეფის შემთხვევაშიც საბრძოლველად 5000-ზე მეტი კაცი რო ვერ მოაგროვა გვერდში დასადგომად მე დაკრძალვაზე რო 20000 მივიდა ასე იყო ზვიადგამსახურდიას მიმართებაშიც როდესაც მართლა ჭირდებოდა მას კი არ ჭირდებოდა ქვეყანას და ერს ჭირდებოდა ქვეყანას ჭირდებოდა რომ ამ დღეში არ ჩავარნილიყავით რა დღეში ჩავარდით და ვინმე გასულიყო იქ და კაცი დატოვეს მარტო დატოვეს კაცი დაცვამაც კი მარტო დატოვა რა მნიშვნელობა აქვს მოკლეს თუ თავი მოიკლა მე ისე ვარ დარწმუნებული იმას თავი არ მოუკლია ეს სხვა ამბავია მაგრამ თავი მოიკლა თუ მოკლეს ეს ცალკე საკითხავია კიდე თავის რომ მოიკლა არაფერი გასაკვირი არ იქნებოდა როდესაც ერი რომელიც ჯერ ხელის გულზე აგიყვანს და კეთყვის რა ქართველი ერის სიყვარულის უნდა გეშინოდეს რა ნუ მე დაქტოვებს მარტო და მე როდესაც გადმოასვენეს მე მთელი მსვლელობა იყო კი რა თქმა უნდა ყოფილიყო იმიტომ რომ დროთა განმავლობაში გაიგეს ვინ იყო და გულისამრევი რა არის იცით? როდესაც ის რთული პერიოდები გაივლიდა, მე თვითონ აღმოჩნდებოდნენ თურმე ზვიადგამსახურდიას პირველი თანამებრძოლები. და ბერმა თქვა ეს სიკვდილამდე ცოტათი ადრე. კიტოვანმაც ეს თქვა, შევარდნაძემაც ეს თქვა სხვათა შორის. მე ეს. ოღონდ სიცოცხლეში არა. უნდა მომკვდარიყო, მომკვდარი ვერაფერს ვერ გააკეთებ. ხო და რაშია საქმე იცი? ოდესაც ჩვენ ვლაპარაკობთ ქვეყნის პრობლემაზე, ერის პრობლემაზე და ასე შემდეგ. ქვეყნის და ერის პრობლემა უნდა გამოსწორდეს თვითონ მოქალაქიდან. მოქალაქიდან უნდა გამოსწორდეს. და რატო ხდება ეს ყველა თაობაში და ისტორიის ყველა მოვლენაში ამაზე კიდეც დასაფიქრებელი აქვს ეს როგორც ერსა აქვს დასაფიქრებელი რომ ასეთი რაღაცეები ერმა გამოასწოროს. ეს მართლა ეროვნული პრობლემაა. ეს ეროვნული პრობლემაა, ამას ხაზგასმით ვამბობ, რომ ეს არის ეროვნული პრობლემა. რომ ქართველებს მკვდარი ქართველები უყვარს. ცოცხლები არა. მე არ ვამბობ, რომ ფანატიკოსი ვიყავი ან სიცოცხლეში ან გარდაცვალების მერე მე რა დამოკიდებულებაც მქონდა ის დამოკიდებულება მექნება
ამ ადამიანის მიმართ არავინ არ მომცა მე საშუალება მასთან შეხვედრის, საუბრის, არა ჩემ პრობლემებზე, არამედ ეროვნულ პრობლემებზე, რაც ეხებოდა ქართული მიწის გადაცემას, გარეჯის გასხვისებას და 1000 სიბინძურეები დამაბრალეს აქეთ-იქეთ და ადამიანთან შეხვედრის და საუბრის საშუალება არასდროს არ მომცევია და ვისაც ეძლეოდა ეგრე დაწყებული იმითი რა ქვია ვანო მერაბიშვილით და დამთავრებული გოზებითა ჩათლახებით აიცი შერბოდენი იქნებოდა შორნა ბეგაშვილი თუ ასათიანი თუ ასე თუ ეს ლაპარაკი ამიტომ ადამიანს უნდა ქონდეს ნორმალური დამოკიდებულება რა რაღაცას დავდებ ისტორიულ კონტექსტში გასააზრებლად მაინც უკუღმა ესმით არ ვიცი ძალიან სერიოზული პრობლემაა და პირველ რიგში ეს ყველაფერი მოდის განათლებიდან თავიდან მოდის ეს პრობლემა და ხასიათის ერის ხასიათის ნაწილი არის ის რაც ვილაპარაკე დღეს ახლა მინდოდა სხვა თემაზე მესაუბრა მაგრამ მანამდე ეს პატარა წამზღვარება გავაკეთე ამ ყველაფრის და დღეს მინდა უბრალოდ გავიხსენო ერთი რაღაცა რა თუმცა მანამდეც კიდე ერთ წამზღვარებას გავუკეთებ და იმას რა ქვია იმიტომ ვიდეო დავდევი და ხალხმა კიდე ვერც ასე გაიგო, ვერც ისე გაიგო. როდესაც პატრიარქი იმყოფებოდა ირანში, ირანის სულიერ ლიდერს შეხვდა, ისაუბრა ირანის და საქართველოს ურთიერთობებზე, ძმურ ურთიერთობებზე, მეგობრულ ურთიერთობებზე. ეს დავდევი იმისთვის, რომ ამ ადამიანის მიმართ რამხელა პატივისცემა იყო და ის რომ ვითომ რო გკითხოთ ახლა პატრიოტიზმზე და რელიგიაზე რო იქაჩებით და კი გამსახურდეს პარაკლისი გადაიხადეს. თვითონ პატრიარქმა გადაიხადა. და იმას თავს რო იგიჟებთ რა, ისა ძალიან დიდ ქრისტიანობაზე და თანახით პატრიარქის სურათი რო გაქვთ და თან ჯვარი რო გიყავიათ ხელში და ირანის წოდებს რო იხსენებთ, მე დავდევი თქვენთვის იმისთვის გასააზრებლად, რომ ერთადერთი მართლმადიდებელი პატრიარქი არის ისლამურ რესპუბლიკაში, როგორ ჩავიდა, როგორ შეხვდა აიათოლა ხომეინს, როგორ შეხვდა ფერეიდნელ ქართველებს, ეს ისტორიული რაკურსია და რა ისაუბრა იქ და რა უნდა გაიაზროს ადამიანმა, რომ ძველი ძიმე ისტორიის მიუხედავად ცხოვრება გრძელდება და ერებს შორის ურთიერთობა და სახელმწიფოებს შორის ურთიერთობა უნდა გაგრძელდეს. და ნორმალური უნდა იყოს და მეგობრული და ძმური უნდა იყოს. ეს ისე იმ ქართველებისთვის, რომლებიც აქეთ რომ მასწავლიან იმას, რა ქვია, პატრიოტიზმის ლექციებს რომ იკითხავენ. და მინდა მივმართო ახლა ძალიან გაშმაგებული ის, რა ქვია, ორ კატეგორიას მინდა მივმართო. პირველი, ქართულ ენაზე მოლაპარაკე ებრაელებს და მეორე, საქართველოს ბრჭყალებში ეგრეთ წოდებულ პატრიოტებს, რომლებიც 400 წლის წინანდელ საქართველოს ისტორიას გვახსენებენ და შაჰ-აბასის ლაშქრობას საქართველოში და ესე შემდეგ. მე მინდა პირველ რიგში ქართულ ენაზე მოლაპარაკე ებრაელებს უთხრა ესეთი რაღაცა. როდესაც თქვენ ცდილობთ ჩვენში გააღვიძოთ 400 წლის წინანდელი ეროვნული ტრაგედია, რომელიც ნებისმიერი ქვეყნის ისტორიაში ყოფილა და მომხდარა, ყველასთან დაუმარი აქვს. და 400 წლის მერე გაგვახსენოთ ეს ყველაფერი. მე მინდა გითხრათ ესეთი რაღაცა. 400 წლის წინ 300,000 ქართველის ტრაგედია 21 საუკუნეში უნდა ახსოვდეს ქართველს, კი ბატონო, მაგრამ მე მინდა გავახსენოთ თქვენი ისტორია. უკაცრავად, მაგრამ 1945 წელს ბოლო ებრაელი ნომრით 6 მილიონი დაწვეს გერმანელებმა საკონცენტრაციო ბანაკში. დღეს ისრაელს და გერმანიას ისეთი ურთიერთობები გაქვთ, რომ ერთი მეორის უკანალში ხარ ჩემძრვალები და ის 6 მილიონი ებრაელი არ გახსოვთ. ამას დაჭირდა 91 წელი. უფრო მეტიც, 91 წელი არ დაჭიროებია. 1952 წელს გერმანიის კანცლერმა ადენაუერმა ხელი მოაწერა ისრაელთან რეპარაციას,
რომელი რეპარაციაც ითვალისწინებდა ამ 6 მილიონი ებრაელის სიკვდილის გამო გადახდილ საკომპენსაციო თანხას და ის შეადგენდა 3 მილიარდ 450 მილიონ მარკას. და 7 წელიწადში თქვენ დაივიწყეთ თქვენი თანამემამულეების 6 მილიონი თანამემამულის სისხლი, ტანჯვა, წამება და ეხლა გამოდიხართ და ჩვენ გველაპარაკებით იმას, რომ თურმე 400 წლის წინანდელი ამბები უნდა გვახსოვდეს. ეს თქვენთვის მომინდვია განსაცდელად. და როგორი ურთიერთობები გაქვთ ერთმანეთში ისრაელს და გერმანიას, როგორ უძვრებით ერთი მეორეს, მე მგონი ყველა ხედავს ამას და არა მაგის პრობლემა რო ვიცოდეთ. ხა რაც შეეხება ამ მეორე ნაგავ კატეგორია ბრჭყალებში ქართული პატრიოტებს ამ ყველაფერს აყოლილები რო არიან. ეს 19 მარტია და 19-20 მარტის ბრძოლები იყო ბათუმში, როდესაც გენერალმა მაზნიაშვილმა გაანთავისუფლა ბათუმი თურქი დამპყრობლებისგან. თქვენ კაციშვილს სხვა არა მოგიღიათ, როდესაც ჩასული იყო ყაველაშვილი და მის საფლავს კოცნიდა. ათათურქის საფლავს კოცნიდა. კაციშვილს არა მოგიღიათ ხმა. და საერთოდ თურქეთზე სიტყვა არსენდება თქვენთან. რაც შეეხება ირანთან ომს, კიდე 1828 წელს ქართულ-რუსული შენაერთი, როდესაც ლაშქრობდა ირანში, გიორგი ერისთავის სარდლობით ქართველების მიერ აღებულმა თავრიზმა პასუხი გასცა და ეროვნული შურისძიება იყო თბილისში მომხდარი აღა მაჰმად-ხანის ლაშქრობის. ეს ისე ცნობისთვის. და მის მერე თითქმის 200 წელია გასული და ქართველებს და ირანელებს ერთმანეთისთვის არ უსვრიათ და არ უხოციათ. ხო. ამიტომ სანამდე პატრიოტიზმზე დაიწყეთ ლაპარაკს და ვიღაცა ქართულ ენაზე მოლაპარაკე ებრაელების რამეს აყვებით, ცოტა გააზრება მოახდინეთ ისტორიის რა. ხო. არ შეიძლება ადამიანს ღირსება ჰქონდეს ერთი მტრის მიმართებაში და მეორე მტრის მიმართებაში არ ჰქონდეს. ღირსება და ფეხმძიმე ქალი ერთი და იგივეა. ქალი ან არის ფეხმძიმე, ან არ არის ფეხმძიმე. ასევე ადამიანს ან აღღირსება, ან არ აღღირსება და ღირსება თუ გაგაჩნია, რუსთან მიმართებაშიც აღღირსება, თურქთან მიმართებაშიც აღღირსება, ირანელთან მიმართებაშიც აღღირსება და საკუთარ თავთან მიმართებაშიც აღღირსება, რომ თქვენ არ გაგაჩნიათ საერთოდ. ამით მინდა დავხურო და დავასრულო ეგ თემა. დღევანდელი ომის მიმდინარე ამბებს საღამოსთვის თუ მოგვიხერხდება, რომ ვრცელი ვიდეო კითხვა-პასუხის რეჟიმი გავაკეთოთ და ვისაუბროთ, ძალიან დიდი მოვლენებია იქ რაც ხდება. მაგრამ მანამდე მინდა ერთი რაღაცა გავიხსენო, იმიტომ რომ ისტორიას ესეთი რაღაცები ძალიან კარგად ახსოვს. და კიდევ ერთხელ გასააზრებლად რა, ამ განსაკუთრებით ამ უკნიდან განათლებულებისთვის, რომლებსაც ტვინი აქვს სრულად მოწამლული. დღეს არის 19 მარტი და ზუსტად 15 წელი გავიდა მას შემდეგ, რაც ზუსტად იგივე მოტივით, დიქტატურის და უბედურების მოტივით ლიბიაში ინტერვენცია დაიწყო ევროპამ და ამერიკის შეერთებულმა შტატებმა. იქაც რაღაცნაირად ნავთობი იყო ბლომად და ნავთობის გარდა კიდე სხვა რაღაცა იყო, ნავთობზე უფრო მნიშვნელოვანი წყალი, სასმელი წყალი, რომელიც მთელ ლიბიას აკმაყოფილებდა და მთელ ჩრდილო აფრიკისთვის უნდა დაენაწილებია. ხო და რატომღაც გასაკვირია ესეთი რაღაცა, რომ ომი როდესაც დაიწყო, პირველად წყლის რეზერვუარები დაბომბეს. ვითომ ძალიან დიდ საფრთხეს წარმოადგენდა და მაშინ დემოკრატიულმა ძალებმა აი ესეთი დემოკრატიული ნაბიჯებით შეცვალეს როტი დიქტატორი კადაფი და კლინტონს რო ანახეს ვიდეო თუ როგორ ქუჩაში გააუპატიურეს და წამებით მოკლეს, კადაფი ტაშფანდურს უკრავდა, ვაუ, იძახოდა. გავიდა მის მერე 15 წელი. ამ ომის დაწყებამდე ლიბია იყო მსოფლიოში ერთ-ერთი ყველაზე წარმატებული ქვეყანა. მათი მოსახლეობა ხელის გულზე ცხოვრობდა.
საჭმელი, სასმელი, სამედიცინო მომსახურება, სამუშაოზე ზედმეტი იყო ლაპარაკი, სწავლა-განათლებაზე ზედმეტი იყო ლაპარაკი, ყველანაირ სოციალურ უზრუნველყოფაზე, აბსოლუტურად ყველაფერში. სოფლიოში იყო სადღაც 51 თუ 52 ადგილზე. პარაეულ ევროპულ ქვეყნებს და ემოთ უსწრებდა. კაი ცხოვრების ინდექსით. და დღეს მას მერე რაც ეს ბოროტი დიქტატორი დაამხეს და განთავისუფლეს ლიბია. 15 წელია გასული, ეს ქვეყანა კიდევ ორადაა გაყოფილი. აქეთ ერთის მომხრეები, იქით მეორეს მომხრეები 40-მდე დაჯგუფება არის შექმნილი, რომელიც დღემდე ხოცავს ერთი მეორეს. და ლიბიური ნავთობი და ეს ჯერ ვერ გადაინაწილეს, გადანაწილებულია თუ არა კაციშვილმა არ იცის და მიგრაცია და უბედურება ყველაფერი რაც მოხდა შიგ ევროპაში მოხდა ძირითადად მაკედან, იმიტომ რომ მთელი აფრიკას გაიხსნა, კარები გადასულიყო იქ. უბრალოდ საქმე იმაშია, ლიბია არ იყო ჩვენი მეზობელი ირანიდან განსხვავებით და არაფერი განსხვავებული არ იყო იქაც. ლიბიის რესურსებზე იყო ლაპარაკი. ლიბიას ჰქონდა ნავთობი, ლიბიას ჰქონდა წყალი და მართავდა არასასურველი პერსონა. და ეს იყო სახელმწიფოს დაქვემდებარებაში და არ იყო ისეთი უზარმაზარი კორპორაციების ხელში, როგორიც არის British Petroleum, როგორიც არის Shell, როგორიც არის Chevron და ეს შემდეგ. მოგდა კადაფი 15 წელია, მაგრამ ომი დარჩა. ამას რატო ვამბობ? ზუსტად იგივე სიტუაციაა ირანში. ირანი მესამე ადგილზეა ნავთობის მარაგებით და მეორე ადგილზეა მსოფლიოში გაზის მარაგით რუსეთის მიერ. ნუ ახლა იქ იშვიათ მეტალებზე და სხვა რამეებზე ზედმეტია ლაპარაკი. ამიტომ უნდათ იქ სისტემის შეცვლა, რომ მოვიდეს თავისი ხალხი, ჩამოჯდეს, შეჭამონ, შესვან, თავარია ნავთობი და გაზი გაიტანონ უპრობლემოდ და იქ იმ ქვეყანაში იყოს მუდმივი ომი, მუდმივი არეულობა და მუდმივი აკოთებულობა და აყროლებულობა. და ეს დემოკრატია უნდა დაამყაროს. ჯერ აი ლიბიაში როგორი დემოკრატია დაამყარეს, სირიაში როგორი დემოკრატია დაამყარეს, ერაყში როგორი დემოკრატია დაამყარეს, ავღანეთში როგორი დემოკრატია დაამყარეს. ამას უნდა ხედავდეს ადამიანი, ასეთი დებილი არ უნდა იყო ადამიანი. ასეთი ავადმყოფი არ უნდა იყო ადამიანი, რომ ცხვირწინ გედოს ეგ ყველაფერი და ამას ვერ ხვდებოდი. მაგრამ სამწუხაროდ ხართ. ძალიან ბევრი ხართ. ძალიან ბევრი ხართ, მე უკვე ამ ხალხს კოლექტიურ ეპშტეინოვიჩებს გიძახით, და სხვა სახელი თქვენთვის მე არ მემეტება, არ გაგაჩნიათ, არ მოგეპოვებათ, ბუნებაში არსებობს ესეთი რაღაცა. და ნუ აი გასაგებია, რომ სადღაც სხვა კონტინენტზე იყოთ. აი აქ ახართ. თქვენი კარის ყურში არის, თქვენ მეზობლად ხდება ეგ ყველაფერი. მაინც ვერ გაგიგიათ. ამ პერიოდში გაიზარდეთ, ამ პერიოდში ნახეთ თქვენი აზრით, აზროვნებით, რა მინიმუმ ერთი კითხვა რატო არ გიჩნდებათ არასდროს, რომ ყოველთვის იქ რატო უჭირს დემოკრატიას, სადაც ნავთობია და სადაც ბუნებრივი სიმდიდრეებია, რატო ხდება ეგეთი რაღაცა? საიდან ხდება ესეთი რაღაცა? როგორ ხერხდება ესეთი რაღაცა ყოველთვის, სადაც ნავთობია, იქ დემოკრატიას რატო უჭირს? არ აქვს მნიშვნელობა ეს ვენესუელაში იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ეს ერაყში იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ეს ლიბიაში იქნება, არ აქვს მნიშვნელობა ეს სირიაში იქნება, ირანში იქნება თუ სხვაგან. სადაც ნავთობია და სადაც კბილებამდე შეიარაღებული არა მისი მეპატრონე, როგორც რუსეთი, ყველგან არის სერიოზული პრობლემა დემოკრატიის. არა, პრობლემა არ გახდება თუ ისე შეუძრები, როგორც არაბული ქვეყნები არიან შემძროლები. მაგრამ შეიძლება არ შეგიძვრინოს ისე, იმიტომ რომ იმას დამპყრობელს კარგად აჩვენებს. აი, საქართველოს ხო თავიდან ბოლომდე დაპყრობილია. ხო თავიდან ბოლომდე დაპყრობილი, ხო არაფერად არ გვაგდებენ ამდენი ხანი, არც საქართველოს და არც ქართველ ერს. ჩვენ ხო ვაკლავთ, ვახოცავთ თავს და ხო ამათი ტვინი ოკუპირებულია და ხო სტრატეგიულ პარტნიორობაზე ლაპარაკობთ. აი რა გამოაცხადეს დღეს? გამოაცხადეს ის, რომ ცერტით მქონდა სადღაც ეს სკრინი, შენ ხო აი ასე. აი რა. ამოგვიცხადეს ამერიკელებმა, რომ $5,000 დადებითო იმისთვის, რომ ზალოგშიო, რომ ტურისტული ვიზა მოგცეთო. ამათ
მეტნაირად როგორ უნდა გითხრან, რომ ფეხებზე გკიდიხარ, მეტნაირად როგორ უნდა გითხრათ, რომ გიყენებთ, მეტნაირად როგორ უნდა გითხრათ, რომ თქვენ საერთოდ ჩვენთვის არავის და არაფერს არ წარმოადგენთ. მხოლოდ და მხოლოდ ჩვენ გვჭირდებით. $15,000 უკაცრავად, $15,000, $5,000 რაღაც. $15,000 დადებით და მაინც მადლობლები ხართ და მაინც უძრებით ამათ ერთ ადგილას. ასე რამ დაგიმონათ, ბიჭო, აი ყველანაირად, აი ახლა ილია ჭავჭავაძე როდესაც იძახდა და ამბობდა ამ ყველაფერზე, მაშინ წერა-კითხვის გამავრცელებელი საზოგადოებები არ იყო და წერა-კითხვა არ იცოდა ნახევარზე მეტმა ერმა კი არა, არ ვიცი 80%-მა და გასაგები. ახლა რო ვკითხოთ კაცმა წერა-კითხვა ხო იცით? ინტერნეტი ხო იცით? აზროვნება ხო უნდა გქონდეს ადამიანს. ასე რამ გამოგაქლიავად. გამოვიდა ერთი რომელიმე ევროპელი ლიდერი, მოგისამძიმრაც პატრიარქის გარდაცვალება. გამოვიდა ერთი ვინმე ზოგადად ტრამპს ახლა ძალაფეხებზე კიდია. ახლა მაკრონს ახლა ძალაფეხებზე არ კიდია. ამ ხელა ტრაურია ქვეყანაში და ეგერ რეზოლუციას გამხობენ თავზე კიდე ეს უგნიდან განათლებულები. ლოვის დღეებია ქვეყანაში და აი მომენტი ნახეს. და თქვენ მაინც ისახართ. ძალიან საშიში პროგნოზი ქონდა, ერთი რაღაცის თქვა მინდა. ძალიან საშიში პროგნოზი ქონდა საქართველოზე გაკეთებული ჟირინოვსკის, რომელსაც ყველა დაცინოდა. ყველა ლანძღავდა, ყველა აგინებდა, ყველა ისტერიკაში იყო ჩავარდნილი საქართველოში და დღეს რა ვიცი, ყველა ქეკავს მის წინასწარმეტყველებებს, რადგან ყველაფერი ხდება. და საქართველოზე ქონდა ესეთი პროგნოზი. რომ საქართველო ეს არის ქვეყანა, რომელიც ძალიან მალე გაქრება რუკიდან. და ამას არ ამბობდა ის მარტო მისი ბოღმიდან გამომდინარე. დამაინტერესა რას გულისხმობდა. და ძალიან მარტივად ხსნიდა ამ ყველაფერს. საქართველოში ჩატარდა ექსპერიმენტი, სადაც შეიქმნა ორი რადიკალურად ერთმანეთისგან განსხვავებული საზოგადოება, ძირითადად ახალგაზრდობის ნაწილი არის ქართველების ტრადიციული ცხოვრების წესის ანტიპოდი, დასავლეთისკენ და ამერიკის ღირებულებებზე აღზრდილი ადამიანები, რომლებსაც წინათაობის და განსხვავებული აზრის ზიზღი და სიძულვილი გააჩნიათ. ამიტომ საქართველოში სანამ ეს თაობა იარსებებს და ასე გაგრძელება, მუდმივად იქნება ზიზღი, მუდმივად იქნება ერთმანეთთან დარევა, მუდმივად იქნება ერთმანეთის წყვეტა, ერთმანეთის ჟლეტა. აფხაზეთი და სამაჩაბლო ამ ტერიტორიებზე არსებული მოსახლეობა უკვე გაიზარდა ერთიანი საქართველოდან, ესე რომ ვთქვათ, დამოუკიდებლად ამ პერიოდში და მათ საერთოდ არაფერი არ აკავშირებთ საქართველოსთან. ამიტომ ამ ტერიტორიების უკან დაბრუნება კი არა, ამ ქვეყნის საერთოდ არსებობა, არა გარედაპყრობებიდან, შიდა ერთმანეთის მტრობიდან გარდაუვალია, რომ ამ ქვეყანამ გააგრძელოს ცხოვრება. სამწუხაროდ ეს ყველაფერი ხდება. სამწუხაროდ. ხო, ახლა ეძახეთ დებილი, ახლა ეძახეთ გიჟი, ეძახეთ მტერი, ვინ რას გიზამს, ან ჟირინოვსკი რას გიზამს, ან ვინმე რას გიზამს, თუ შენ ქვეყანაში იქნები ერი და ბერი ერთად გაერთიანებული ქვეყნის სასიკეთოდ. რას გიზამს? ამითი დავიწყეს ყველაფერი, რომ ფარისევლობითაა სავსე ქვეყანა და ჩვენ გვაქვს სერიოზული მენტალური პრობლემები და სერიოზული ჩვენ ფორმალურად გაგვაჩნია სახელმწიფო, რომელსაც შპს ფუნქციას არ გააჩნია საკუთარი მოსახლეობის მიმართ და გვაქვს დროშა და პასპორტი, მაგრამ მე ვერ ვგრძნობ, რომ ეს ჩემი სახელმწიფოა, ეს ჩემზე ზრუნავს, ჩემი ქვეყნის მოქალაქეებზე ზრუნავს, ქვეყნის შიგნით თუ ქვეყნის გარეთ და მაგ მხოლოდ და მხოლოდ იმის გამცდა, რომ ეს მაძლევს მხოლოდ და მხოლოდ ერთადერთი ქაღალდს, რომელთაც მეტნაკლებად გადაადგილების საშუალება მეძლევა და ამის საფასურად ყველაფერს მართმევს. ესაა დღეს საქართველოს სახელმწიფო. ლევან, მაგაში გეთანხმები, უკაცრავად გავიმეორებ, თუ ხარ პროჯი, ბოზი, ეკონომიკურად მაგრად ხარ, ეს არის საქართველოს მოღალატეებით აღსებული ქვეყანა. რა თქმა უნდა, ესაა ცხოვრების სტანდარტი, საქართველოში წარმატების ფორმულა არის ეს. გამხდარი.
ამიტომ ასეთ ქვეყანას მომავალი არ გააჩნია. არ გააჩნია ასეთ ქვეყანას მომავალი, ისევე როგორც არ გააჩნია მომავალი ქვეყანას, რომელსაც ვერ გაუგია სინამდვილეში მართლმადიდებლობა, ქრისტიანობა რა არის და ფანატიზმი რა არის და კერპთაყვანისმცემლობა რა არის და ასე შემდეგ და ასე შემდეგ. აი ეს პრობლემები უდგას საქართველოს დღესდღეობით. და ვართ აი ამ დღეში. ამიტომ ხალხი იმედით უყურებდა პატრიარქს, რომ პატრიარქის სიცოცხლეში მოხდებოდა მეორედ მოსვლა. და ის ლეგენდები რაც ვრცელდებოდა, რომ ბოლოჟამის პატრიარქია, მთებში გავალ, გადარჩება, გარდაიცვალა პატრიარქი და მეორედ მოსვლა არ მომხდარა. ეს ხალხი კიდე ცალკე გაწმილებული არის. ეს ხალხი კიდე ცალკე მოტყუებული არის, იმიტომ რომ ამ ხალხს ატყუებდნენ მთელი ამ ხნის მანძილზე. ასეთი რაღაცები არ უთქვია პატრიარქს თვითონ. არ უთქვია. ამას ლაპარაკობდნენ ხან ბერი გაბრიელის სახელით ითქვა ეს, ხან ვიღაცის სახელით ითქვა, ხან ვიღაცის სახელით ითქვა და აი ამ ტყუილში იცხოვრა ერმა. გიორგი, სადა ვარ და რას ვარ და როგორ მოღვაწეობ და რანაირად ვარსებობ, ხო, ეს მე არა ვარ საჯარო პირი, რომ ანგარიში ვალდებული ვიყო საზოგადოებასთან და მე სახელმწიფო დაფინანსებას არ ვიხებ. და ხალხის გადახდილი გადასახადებიდან ბიუჯეტით არ ფინანსდები და არ ვარ მე ერთი რიგითი მოქალაქე ვალდებული ყველას გაბაროთ ანგარიშები, რომ როგორ ცხოვრობ და სად ცხოვრობ და რა მიჭირს და რა მილხინს. ეს იმას ვქნა, რა ქვია, არც დაფინანსებას ვითხოვ ხალხიდან, რომ თქვენს მიერ გადმორიცხული თანხები სად წავიღე და როგორ წავიღე. ამიტომ მე ახლა ჩემი ერთი რიგითი ადამიანის ცხოვრება და გაჭირვება და დალხინება არ არის ეს ერის პრობლემა და ეროვნული პრობლემა. არ არის. ერის და ეროვნული პრობლემა ის არის, ვინც ჭამს ხალხის ფულს და ვინც ძღება ხალხის მოპარული თანხებით, იმას მოთხოვოს ხალხმა. ხო. აი ეგა. მე არ ვარ ვალდებული, რომ ვინმეს ვაბარო. ჩემ მეგობრებთან როგორ ცხოვრობ და რით ვშოულობ ჩემი თავის გადარჩენისთვის აქ უცხო ქვეყანაში არსებობის საშუალებას და როგორ ვარსებობ. ხო. ამიტომ ძალიან დიდი ბოდიში, მაგრამ მაგარი უხერხული და არასწორი კითხვა არის იმ ადამიანის მიმართ, რომელი ადამიანიც არანაირ ხალხის ერთკაპიკს არასდროს არ იღებდა და არ იღებს. ამიტომ მე რასაც ვსაუბრობ და როგორ ვსაუბრობ, ეს არის ჩემი როგორც ერთი რიგითი ქართველის მოსაზრება და ეს არის ჩემი ერთი რიგითი ადამიანის აზრი და ამით მე ამის უფლებას მე ვერავინ ვერ წამართებს რა. და ვსაუბრობ ერთადერთი იმ ამბიდან გამომდინარე, რომ მე ვხედავ, რომ ჩემი ქვეყნის მოსახლეობა არის ტოტალურად ამ ხნის მანძილზე შეყვანილი შეცდომაში, ტყუილში, არის ერთმანეთთან დაპირისპირებული და გამოსავალს ვერ ხედავს, როგორ უნდა გამოვიდეს და განუწყვეტელი ტყუილია. აი ტყუილი ყველაფერში ყველასგან. ხო. ვცდილობ, რომ ნორმალურ ადამიანებს დავანახო ნორმალურად, რასაც მე ვხედავ ყოველ შემთხვევაში ჩემი გამოცდილებიდან გამომდინარე, რაც მიკეთებია. რა ვიცი. თუ მე ერთი გაჭირვებული ადამიანის ერთი თეთრი ოდესმე მქონდეს შეჭმული, მაშინ მომთხოვებ ძალიანად ჩემი ესა რა ქვია, ყველანაირი დეკლარაცია და ნახეთ და ისე თუ რას ვფლობ საქართველოში, არც მაგის ნახვა არაა პრობლემა, შევძანდით ქონებრივ რეესტრში და ნახეთ თუ ჩემს სახელზე რამე არის 1-2300 კვადრატული მიწის გარდა. რა ვიცი. ის დედულში, რომელიც მაჩუკა ბაბუაჩე.
რა ვიცი, რატო არის თქვენთვის ეს ფინანსური მხარე ასეთი განსაკუთრებული რიგითი მოქალაქიდან, რომ ვიყო პარტია და რაღაცა კიდე სხვა, არ ვიცი რა ხდება. მე მესმის რომ ვერ წარმოგიდგენიათ ბევრს, რომ შეიძლება ადამიანს ადარდებდეს ქვეყანა ისე რომ ამაში შემოსავალს არ იღებდეს. ნუ მოკლედ ესაა. რაც შეეხება ომის მოვლენებთან დაკავშირებით, დღეს საღამოს ვეცდები რომ მქონდეს კითხვა-პასუხის რეჟიმი და ძალიან დიდი და საინტერესო ამბები ხდება და ნახოთ აბა რა იქნება. დიდი მადლობა ყველას ყურადღებისთვის. რაო? მუშაობა დაიწყოსო, მალაქიამ შემომითვალა. მალაქია ბოზიშვილმა და შემოძმაო ასე გადაეცი შენაერმა ბოზიშვილებმა მთელი თავისი ცხოვრება თეოფილე მალაფია მთელი შენი ცხოვრება შენაერმა ბოზიშვილებმა აიწყვეს საქართველოს ქართველიერის მართლმადიდებლობის და ქრისტიანობის ლანძღვით, ფურთხებით და ამით მიიღეს საბუთები და ზოგიერთმა მეტრაკეობით მიიღო საბუთები და ამით ცხოვრობს ხელის გულზე ევროპაში. და ამიტომ უყვართ ძალიან შიგ ევროპა. და ამიტომ ძალიან უყვართ შიგ ამერიკა და შენაირი ბოზიშვილები ყოველთვის ყოფილან ნებისმიერ ერში და ყოველთვის იქნებიან თქვა აი ესე გადაეცი თეოფილეს. ტაშფანდური როა ახლა გამართული პატრიარქის გარდაცვალებასთან დაკავშირებით უბედნიერესი როა ცაში როა ასული. თვითონაც არაა დიდი ხნის და ეს არა თქვა არა პატარა ხნის თვითონაც და ცას არც მაგი არ გამოვიკერება მის მრევლთან აი მაშინ რა ქვია სხვა სიკვდილზე როა შეჩერებული და გახარებული. ხო. აი ესე გადაეცი. არც მაგია თეოფილი არაა მარადიული და უგდავ. მისი დასირებულ მრევლთან ერთად, მაგნაირი დასირებული სექტები კანადაში და ამერიკაში ყოველთვის ნაბიჯია. მომივიდა ბრძნად მეტყველი. დიდი პატრიოტი, ცხოვრებაში რა გაუკეთებია. მისი ქვეყნისთვის და მისი ერისთვის ვითომ ახლა საქართველოს რო ადიდებს, რა დარდებს ყოველღამე შემოკლებული ვიყავს. ესნაირი დასირებული ქალიან კაცია, რა ხალხი ხავს. აქეთ რო იძლევა შენ ტრაქს მიხედე თქვა, შენ ბებერ ტრაქს მიხედე და იმ 4 ცოლს რომელიც ხარ ყავს, თქვა ასე გადაეცი. ბატონ მალაფიას. მადლობა ყველას ყურადღებისთვის.